რაც რუსეთზე ალაპარაკი, რომ დეოკუპაციის გარანტიები იქნას მიღებული და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ასეთი გაცვლის? შორსა ვარ ამაზისაგან, რომ ეს რეალობასთან რაიმენაირად ახლოს იყოს და მე დღეს პირველად ვამბობ თქვენს ეთერში, რომ მე ვფიქრობ გასპრომმა უბრალოდ საქართველოს ხელისუფლებაში ვიღაცა ძალიან სერიოზული თანამდებობის პირი იყიდა. მე არ ვიცი ეს ვინ არის, მაგრამ ძალიან დიდი გავლენის მქონე რომ არის, ეს ფაქტია. ერთი თანამდებობის პირის ყიდვა თუ ის პრეზიდენტი არ არის საკმარისი იქნებოდა? Ну, გამოვრიცხავთ, რომ ეს შეიძლება იყოს სწორედ ის ერთი თანამდებობის პირი, რომელიც აკონტროლებს პარლამენტს და პარლამენტი უცებ როგორ გადაეწყო ამ მიმართულებაზე, რომ ყველანი აპოლოგეტები გახდნენ. გასპრომთან ურთიერთობის ძალიან საეჭოა, თუ გავიხსენებთ იმას, რა დამოკიდებულებები იყო ქართულ პოლიტიკურ სპექტრში და ზოგადად ქართულ საზოგადოებაში ამის მიმართ. თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს 5 წლის წინ აინტერესებდა ეს თემა და დღეს აღარ აინტერესებს, ეს ძალიან ძიმე სიგნალია ჩვენთვის. ანუ ამით ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ 5 წლის წინ ვიყავით გამორჩეული მნიშვნელობის მქონე სტრატეგიული პარტნიორი და დღეს როგორც ჩვენ აღარ ავარ სტრატეგიული პარტნიორი. ანუ დასავლეთი აღარ ჩაერევა ამ შეთანხმებაში? Мы ვფიქრობ, რომ რომელიც შეიძლება ქართულ ფასად შეიძლება ეს აღარ იყოს აი ესეთი ღია და ცხადი ჩარევა, როგორიც იყო წინა ადმინისტრაციის პირობებში, იმიტომ რომ დღეს სხვა რეალობა გვაქვს, სხვა ურთიერთობებია თუნდაც ამერიკასა და რუსეთს შორის და ალბათ ასეთი ღია ჩარევა არ მოხდება, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი, როგორიც არ უნდა იყოს ჩვენი მოკავშირეების ასე ვთქვათ მოსაზრებები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ჩვენ ხომ მაინც ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესიდან უნდა ამოვიდეთ. ამ შემთხვევაში ვერავინ ვერ ასაბუთებს რა არის ეს ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესი. როდესაც სტრატეგიული ობიექტის გასხვისებაზე ლაპარაკობ, რაღაცა სტრატეგიული მოგება უნდა ნახო. ისინი გვეუბნებიან გუშინ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით იყო არასამთავრობო სექტორთან და ამ დარგის ექსპერტებთან შეხვედრა, მათ შორის მთავრობის და ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. იქ ითქვა გარკვევით, რომ ეს არ არის ფისკალურ ეფექტზე გათვლილი. Ну, შეიძლება გასაგები ყოფილიყო, რომ გვეთქვა, რომ აი დღეს ბიუჯეტს უჭირს, ქვეყანას უჭირს ფინანსური თვალსაზრისით და დიდ მოგებას ვნახულობთ, მაგრამ ამბობენ, რომ ასეთი რამ გათვლილი და გაანგარიშებული არ არის. მაშინ რა თუ გარდა იმისა რჩება ერთი ვერსია, რაზედაც მე ვთქვი, რომ ვიღაცამ ძალიან სერიოზული პიროვნული ფინანსური მოგება ნახა ამ ყველაფერში. და თუ ჩვენ ევროპაში ვეძებთ გასპრომისაგან ناقიდ თანამდებობის პირებს, ალბათ ამ შემთხვევაში სწორედ ამ მიმართულებით უნდა ვეძებოთ საქართველოსიც. ვინ არის გასპრომზე მიყიდული და ვინ არის ის ძალიან დიდი გავლენის მქონე თანამდებობის პირი, ვისაც შეუძლია რომ საქართველოს პარლამენტიც ასე თავის ნებაზე მომართოს და მიაღებინოს ამგვარი გადაწყვეტილება. როგორ ფიქრობთ, რა გზით შეიძლება ამის დადგენა, თუ ასეთი პირი მაინც არსებობს, მართლა არსებობს? მე არ ვიცი, ალბათ რა რაბერკეტები აქვს ოპოზიციას, გინდათ საპარლამენტოს, გინდათ არასაპარლამენტოს. რეალობიდანაც გამიჭირდება ამ წუთში კონკრეტული მექანიზმები თქვა იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც ენგურჰესის მემორანდუმთან დაკავშირებით პრაქტიკა გავიარეთ ჩვენ. მე მახსოვს ჩვენ როდესაც წერილი მივწერეთ ენერგეტიკის სამინისტროს, მაშინ მოგწერეს აი ეს ცნობილი ფრაზა, რომ გამორჩეული ასე ვთქვათ საიდუმლოების შემცველია და არა აქვთ მათ გამჟღავნების უფლება. შემდგომ იყო არასამთავრობო სექტორის აქტიურობა, მაგალითად ახალგაზრდა იურისტები, რეზონანსის რედაქტორი ბატონი ლაშატუღოში, რომლებიც მიმართავდნენ სასამართლოს და სასამართლოს ძალითაც ვერ მიაღწიეს ასე ვთქვათ ოფიციალური გზებით, ალბათ ნაკლებ რეალურია მსგავსი ინფორმაცია. ჩვენ ალბათ უბრალოდ პროცესს უნდა მივდიოთ და დავაკვირდეთ და ეს ძალიან ცხადად გამოჩნდება, იმიტომ რომ ასე ფუნქციონირება. მაგრამ ხალხობრივად თუ შედეგი დადგა, ანუ თუ შედეგად მივიღეთ ის, რომ გაიტანა ამ შემთხვევაში საპარლამენტო უმრავლესობამ თავისი და საბოლოოდ გასადენი აღმოჩნდა რუსეთის ხელში, შემდეგ რაღა აზრი ექნება, ასე ვთქვათ? იცით, ამ შემთხვევაში მე ალბათ ესეთი ძალიან ესეთი ცხადი რეცეპტის თქმა გამიჭირდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ ჩვენ წინასწარ უნდა გავაფრთხილოთ ინვესტორიც, რომ თუ ეს ყველაფერი საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი იქნება და მისი დამოუკიდებლობის პერსპექტივის წინააღმდეგ, შესაძლოა გარკვეული გადახედვა მოხდეს ამ მიმართულებით უკვე გასხვისებული ობიექტებისა. გააჩნია იქ რა ხელშეკრულება იქნება დადებული. მაგრამ ამ ხელისუფლება, იგივე ხელისუფლება დადებს ხელშეკრულებას, რომელიც ამას გაყიდოს. კი, ძალიან რთულია და სწორედ როდესაც ჩვენი განცხადება გავავრცელეთ ახალი მემარჯვენეებისა, იქ მიმართეთ პარლამენტს და პარლამენტის თითოეულ წევრს უთხარით, რომ მათ პერსონალურადაც დაეკისრებათ პასუხისმგებლობა
ვისი ინიციატივაც არ უნდა იყოს ეს, ვისი გავლენითაც არ უნდა ხდებოდეს ამ ნაბიჯის გადადგმა თითოეული ჩვენთაგანი, მაინც ჩვენი პერსონალური ქმედებებით ვართ პასუხისმგებელი ჩვენი ქვეყნის მომავლის წინაშე და მე ვფიქრობ ეს ძალიან სარისკო ნაბიჯი იქნება მათი მხრიდან, მათი პოლიტიკური მომავლისთვის. ქაბოდან ფიქრა, ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთ თემას მინდა შევეხო და მაინტერესებს თქვენი და თქვენი პარტიის პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები, ჩემი ინფორმაცია თქვენ როგორც სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიასთან, ასევე საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიასთან ქონდა შეხვედრა და ორივე პროექტს იცნობთ. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ პროექტების თაობაზე და ხედავთ თუ არა რაიმე საშიშროებას იმ საკონსტიტუციო ცვლილებებში, მე სახელმწიფო კომისიის პროექტს გულის ხმობ უკვე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომლის მიღებასაც ასევე გეგმავს ხელისუფლება. ჩვენ საკმაოდ ღრმად შევისწავლეთ ყველა ის პროექტი, რომელიც არსებობდა და მუშავდებოდა რეალურად. ძალიან საინტერესო შეხვედრა გქონდა ორივე კომისიასთან, პირველი შეხვედრა გქონდა საზოგადოებრივ კომისიასთან და ჩვენ კიდევ აპირებთ მათთან მუშაობის გაგრძელებას, იმიტომ რომ ვერ ამოვწურეთ ერთ შეხვედრაში ყველა ის საკითხი, რომელიც ჩვენს გვაინტერესებდა და მათგანაც განმარტებების მოსმენა გვინდოდა. გქონდა გარკვეული შეთავაზებებით, ასევე გქონდა შეხვედრა სახელმწიფო კომისიასთან. მინდა გითხრათ, რომ ორივე პროექტში არის საინტერესო მომენტები, მაგრამ ძალიან ძნელი ხდება. ჩვენ ერთის მხრივ ვამბობდით იმას, როდესაც ჩვენ თვითონ სწავლობდით ამ საკითხს, რომ მოდით ერთი წამით ცადოთ და გავთავისუფლდეთ იმ მოცემულობისგან, იმ რეალობისაგან, რომელიც არის შექმნილი ამ შემთხვევაში და ეჭვი, რომ მიხეილ სააკაშვილს თავისი ვადის ამოწურვის შემდგომ უნდა რაღაცა მექანიზმების შექმნა, საკონსტიტუციო გარანტიების შექმნა, რომ გაიხსნას. იძლევა თუ არა ამ ეჭვს თვითონ პროექტი? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პროექტი, როდესაც ამ კუთხეს შემოიდან ხედვაში, არათუ ეჭვს იძლევა, არამედ შეიძლება ვთქვათ, რომ პირდაპირ მთელი ეს საკონსტიტუციო პროცესი, რომ გავიაზროთ, მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციური ცვლილებები მომწიფებულია ჩვენ საზოგადოებაში, იმ კონსტიტუციის შეცვლა ძირფესვიანად მოხდა და მოხდა დამახინჯების კუთხით შეცვლა, რომელიც დღეს არსებობს და რა თქმა უნდა პოლიტიკური ბალანსი ჩვენს ქვეყანაში არის თავიდან შემოსატანი პოლიტიკური სტაბილურობისთვის, მაგრამ მთელი ეს პროცესი, რომელიც დაიწყო 2008 წლის მოვლენების შემდგომ და შემდგომ საპროტესტო აქციების ფონზე დაიწყო, აშკარად დღევანდელი გადასახედიდან ჩანს, რომ ემსახურებოდა სწორედ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილს ქონოდა გარანტირებული უმრავლესობა, საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში. ალბათ ამას ემსახურებოდა სწორედ 21 მაისის ტოტალური გაყალბება არჩევნებისა, რომ გარანტიები პარლამენტის შემადგენლობაში ჩადებულიყო, რომ მერე მიღებული ყოფილიყო ამდაგვარი გადაწყვეტილებები. სამწუხაროდ ჩვენ მქონდა ბევრი კონსულტაცია, ღია თუ ფარული კონსულტაცია შესაბამისი სფერო სპეციალისტებთან და ესეთი პირდაპირი აკრძალვის ჩადება, როგორც ჩანს, არ გამოვა სამართლებრივი თვალსაზრისით, რომ ადამიანს, რომელიც ერთ თანამდებობაზე იყო რაღაცა პერიოდი, იმას აუკრძალო უკვე სხვა თანამდებობაზე გააგრძელოს მოღვაწეობა. მაგრამ ეს პრაქტიკა, რა თქმა უნდა, არ არსებობს დემოკრატიულ ქვეყნებში. დემოკრატიულ ქვეყნებში არსებობს დემოკრატიული გამოცდილება, როდესაც ადამიანები რაღაცა პერიოდი თანამდებობებიდან ან მიდიან და საერთოდ ისვენებენ, ან მიდიან ოპოზიციაში, ან მიდიან რაღაცა დროით ჩრდილში, შვებულებაში და მერე ისევ ბრუნდებიან თუ კი ამის საჭიროებას და ამის პოტენციას საკუთარ თავში დაინახავენ. ჩვენთან სამწუხაროდ ეს ასე არ არის გააზრებული. ჩვენთან, როდესაც ხელისუფლებაში მოხვდება ერთი კონკრეტული ძალა, ის მერე ყველანაირად ცდილობს, რომ შექმნას ბერკეტები, საშუალებები, რომ არანაირად ერთი მისხალიც კი ამ ძალაუფლებისა და ხელისუფლებისა არ დათმოს. და როგორ ფიქრობთ, მოახერხებს თუ არა ზაფხულის განმავლობაში ხელისუფლება მიიღოს მისთვის სასურველი პროექტი? როგორც ჩანს, გარკვეულწილად დაჩქარება მოხდება მოვლენებისა. თქვენ იცით, რომ სახელმწიფო კომისიამ უკვე დაასრულა პრაქტიკულად მუშაობა. ისინი მიემგზავრებიან გერმანიაში, სადაც საერთაშორისო ექსპერტიზასაც გაივლის ეს პროექტი და ჩვენ, როგორც გვაქვს ინფორმაცია, შემდგომ უკვე საკმაოდ დაჩქარებულ ტემპში, დაჩქარებული წესით დაიწყება ამ საკითხის განხილვა და არ არის გამორიცხული, რომ სწორედ შემოდგომამდეც კი რაღაცა ამ მიმართულებით პროცესები განვითარდეს. რა ვიცი, ძალიან სერიოზული სიფხიზლეა საჭირო
და მე ვფიქრობ პოლიტიკური ძალების მხრიდან კაფე ოპოზიციის დაფიქსირება ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ქართულნი სხვადასხვა ასე ვთქვათ სამუშაო ვითარებაში და პროცესებში, მათ შორის კონსტიტუციასთან მიმართებაში და შეიძლება აღმოვაჩინოთ რომ ჩვენი საქმე სამუშაო დარჩება გვერდზე და ხელისუფლება განახორციელებს იმას, რისთვისაც როგორც ჩანს ეს საკონსტიტუციო რეფორმა იმთავითვე იქნა წამოწყებული. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ფიქრია ჩიხრაძე, დღეს ამიდგე მშვიდობები, თვალაც საძე ისევ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.